ინსულტიანი ქალი ვარ. ინსულტი გადამიტანია. ხუთი შვილის დედა ვარ. რო გაჭირდა ცხოვრება, რა ვქნათ აბა. 20 წელიწადი აქა ვარ. 20 წელიწადი. პამიდორი 4. ახალია ბატონო, ყველაფერი ახალი. ზეში ვდგევართ ნახე გოლგა ქარმა იმას აქ რა. დაშალა ვწვალობთ და ვართ ეხლა. ეხლა გვეუბნებიან რომ ამოდით და დანექნათ. მინდა ვნახო, მაგრამ აი ისეთი ძვირიანი არა. თვეში რომ 300 გადაიხადო, ძალიან ცუდი. ხუთლარიანი ადგილი რო იყოს თორე. მირჩევნია ჩრდილში ვიყო და ვაშავებთ რამეს. ხო არაფერი. ბაზრის მიმდებარე ტერიტორია და ვდგევარ. ხო მართალია, ვასუფთავებთ, ვალაგებთ. რა ვიცი, მე მგონი არაფერს არ ვაშავებთ. ქურდობას და თაღლითობას ჯობია. 5 საათის გამოვალ სახლიდან, ჩავალო წავედი, ვიყიდი ყველა პროდუქტს, რაც მჭირდება და დაურეკავ ჩემ მეკაჭკეს, კაჭკაზე ფულს ვიხდით. ზოგი ნისიად მოგვაქვს, ზოგი პოსტზე გვაძლევენ კიდე რაღაცა დროს გვაცდიან. ზოგი ოჯახიდან რომ მოაქვს, იმას ვიღებთ და ასე. მერე ასე ცალ-ცალკე დავალაგებ ამას. მერე დავჯდები და ველოდები კლიენტს. ახლა ამას რო დავრჩა, დავაწყობ ახლა ამას ჩავალაგებ კუდებში, დავაწყობ ეგ კაჭკა მიყენია და შევიტან შიგნით, აი დაცვას მივაბარებ. ეხლა ხვალ დილას მაგალითად რომ მქონდეს 200-500 წნევა, მაინც უნდა ავდგე და უნდა წამოვიდო ის რომ მოვაშარო მაღაზიას ეს პროდუქტი. მუშაობს ის ადამიანი და შენ დაგელოდება იმას უნდა მოაშორო ის. ხო. ვებდით მზეს, ხარკს, წვიმას, ხმაურს, ყველაფერს. ძალიან ცუდი მდგომარეობაა დედა ჩვენთან. გოლგას ვერ ვშლით, აი ხვლავი მეწვის ეხლა აი. ვერ ვდგები, არ მეტყობა სახეზე როგორა ვარ. წუხელ ამ დროს გალუმპული ვიყავი სულ წვიმაში. რა გვინდა დეიდა ჩვენ აქ, ჩვენ სოფელში მე ვარ შხოროწყუშა, რომ იყოს იქ რამე სამუშაო. ყველა ხილი რომ ქონდა, მსხალი ვაშლი, კარალიოკი, ხურმა, ყურძენი, ყველაფერს ვაბარებდი. ეს აი ახლა არსად არ არის ვერაფერი, არც იბარები და არც მოდის. კლიმატიც არ არის ისეთი. აქ შვილთან ვარ მე, ეს ჩემი გოგოა გათხოვილი ადგინა აქვს თავისი და იმასთან ვცხოვრობ. ეს შვილები თვითონ თავის ოჯახი აქვს და აქეთ მეყვარებიან, თორე იქეთ გათხოვილია ორივე ორი მყავს და ის ბიჭი კიდე ხოტში მუშაობს და თავის ოჯახი აქვს, შვილები ყავს და ხო იცი ახლა კი მეხმარება ისიც ეს, მაგრამ მე დედა ვარ და თვითონ შემიძლია და ჯერ მე უნდა გაუმკლავდე და როცა არ შემიძლია ალბათ მომხედავენ შვილები, რა ვიცი, ეგრე ლეიკემიანი ქმარი მყავს. ჩვენ ხალხს რა უნდა სხვაგან დედა. მე რა მინდა 65 წლის ხალხს? ჩემ სოფელში არ უნდა ვიყო, ჩემ ოთახში, ჩემ მართლა ხო უნდა ვიყო. სიგარეტების გამღირებით კიდე ვიღებ, ნისიად ვიღებ და საღამოს ვაძლევ ფულს. რაღაც ჩერდება, ხო არაფერი არა მაქვს. აფხაზური და რუსული აგერ. პარლამენტი ღირს 10 ლარი. იქით სამნახევარია წადი და იყიდე. რა უნდა გავაკეთო? მე მაინც რაღაცა კაპიკს ღმერთის წყალობით ან სელპაკია რაღაცა ვიყიდე, რაღაცა და მაინც შემიძლია პური მივიტანო სოფელში. ეხლა წავედი აგე 2 კილო კარტოფილი ვიყიდე. სექტემბერში გავხდები 78-ს. რა მინდა ქუჩაში? მითხარ. რა ვქნა? 5 საათზე ვდგები, ჩავიცვავ, 7-ის ნახევარზე მე უკვე გაჩერებად.